ბატონო მოსამართლე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ეხლა. თქვენ რო სულ ეხლავე რო გინდოთეთ ჩვენი გაშელა, ბოლოს მაინც ისე იქნება, როგორც ზემოთ იტყვიან. თქვენ რომ მიგაჩნდეთ ჩვენ რომ მტყუანები ვართ და გინდოთეთ ჩვენი ციხეში გაშვება და ვიღაცამ გითხრათ რომ არა არ გაუშვათ, თქვენ მოგიწევთ ჩვენი გათავისუფლება და პირიქით. მე არ მეპარება თქვენს ადამიანობაში ეჭვი და პირიქით მადლობას გადამიხდია, მაგრამ ცოტა სამწუხაროა, როცა სასამართლოზე მოსამართლეს მადლობას უხდი მხოლოდ იმის გამო, საუბრის საშუალება მაქვს. ამას მარტო ანუ თქვენზე არ ვამბობ, ზოგადად სასამართლოს მიმართ ვამბობ, იმიტომ რომ ამის ნათელი მაგალითებია ყველა აღკვეთი ღონისძიება. ყველა აბსოლუტურად ადამიანებს უთხრა რომ მიიმალებიან, რომლებიც არსად მიმალვას, არსად წასვლა წავიდნენ ქოცები, მე არსად წასვლას არ ვაპირებ აქედან. ხო. აბსურდია უბრალოდ, ანუ აი ტრუმენის შოუს რო უყურებ, მაგის მერე ყველგან კამერებს ვეძებ, რომ აი სადმე ჩართული ხო არ არის, იმიტომ რომ მართლა აი მოვდივართ, ერთი და იგივე ხდება. ანუ ერთი და იგივე ხდება ყოველ დღე, ყოველ სასამართლოზე და რა ვიცი, ანუ რა აზრი აქვს ამ।